ჩვენი მთავარი მიზანია დაუყოვნებლივ გადადგეს საქართველოს პრეზიდენტი. 800,000-მდე ხელმოწერა გვაქვს და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ხელმოწერების შეგროვება გრძელდება. მიზანი არის საპრეზიდენტთან დაკავშირებით, რომ ლეგიტიმაციის ვადა იწურება 20 ანვისათვის და შეასრულოს ხალხის ნება და მოთხოვნა გადადგეს დაკავებული თანამდებობიდან. რაც მან ქართულ ხალხს გაუკეთა და საქართველოს გაუკეთა, მას უფლება აღარ აქვს, რომ გავრცელოს პრეზიდენტი. მითუმეტეს ვადა ამოეწურა, 5 წელი გავიდა და გზნოს, რომ ხალხს არ უყვარს. ხალხს კი არ უყვარს, ძულს.